ხელვაჩაურის რესურს ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელი აჭარის განათლების სამინისტროსთან შექმნილი საატესტაციო კომისიის წევრებს დისკრიმინაციაში ადანაშაულებს. ირაკლი ჯაფარიძე აცხადებს, რომ რესურს ცენტრების ხელმძღვანელების ტესტირების შეფასების სისტემა ბუნდოვანი, თავად გასაუბრების პროცესი კი მიკრძოებული და პოლიტიზირებული იყო. მოსაზრების დასადასტურებლად ჯაფარიძემ ატესტაციის მიმდინარეობის ამსახველი ვიდეო მასალა წარმოადგინა. რამოდენიმე შეკითხვაზე პასუხის გაცემას კი არ დამაცადენ, იქვე მოყვა შეფასებები ამას, რომ თითქოს და მე ვცდილობდი, ჯიური უნდა იყოს აუცილებლად კეთილგანწყობილი და ის არ უნდა აწარმოებდეს პიროვნებების დისკრიმინაციას. ჯაფარიძის განცხადება საჭარის განათლების სამინისტროში ეხმაურებიან. უწყებაში აცხადებენ, რომ კომისიის წევრი გამოხატვის თავისუფლებით სარგებლობს. შესაბამისად, მას ნებისმიერი სახის შეკითხვის ფორმულირება შეუძლია. თუმცა შეკითხვაზე დაირღვა თუ არა კომისიის წევრების აზრის საზოგადოდ დაფიქსირებით კონკურსანტის უფლება იყოს დანარჩენ კონკურსანტებთან თანაბარ პირობებში განათლების სამინისტროში პასუხის გაცემა უჭირთ. ეს არის გამოხატვის თავისუფლება და ვერავისვენ ვერ აუგზალავთ, რომ ან შეკითხვა არ დასვას, ან სხვანაირად უპასუხოს. კონკურსანტად შეეძლო ეთქვა, რომ ვთქვათ, მიეცათ ან დაპასუხოს. თავად გია მასალკინი, რომელიც კომისიის წევრი იყო, აღიარებს, რომ ამ კითხვები პოლიტიკურ კონტექსტში დასვა. ის თავის აქციას შემდეგნაირად განმარტავს. ის არ იყო გულწრფელი და არ წამოვიდა კონტაქტზე კომისიის წევრებთან. ჩვენ გვაქვს მონაცემები. მე ვიცი, რომელი სკოლიდან რამდენი ადამიანს ანდო და ამ შემთხვევაში ჩემი აზრით ის არის კონკურსფერ და ჩემი აზრით აი ამ საკითხში ის ასე ვთქვათ მის გასაუბრებაზე ჩავარდა. დემოკრატიის ინსტიტუტის წარმომადგენელი არჩილ ხახუტაიშვილი, რომელიც ასევე კომისიის წევრი იყო, აცხადებს, რომ პრობლემა თავად კომისიის დაკომპლექტებაში მდგომარეობდა, რადგანაც მსგავსი შემადგენლობით პროცესის პოლიტიზირების თავიდან აცილება შეუძლებელი იყო. მე ჩემი შენიშნები ნებრივია, რაც მქონდა რაღაც ნაწილს იქვე მიმდინარეობის დროს ვაფიქსირებდი. ერთ-ერთი ეს იყო მაგალითად ერთ-ერთ წევრის მიერ აშკარად პოლიტიკური ხასიათის კითხვის დასმა, რაზეც შენიშნა მივეცი და უცხოვე რომ ფორმულირება შეცვლილი იყო. ზოგადად ის რომ თლად სრულყოფილი ასე ვთქვათ, გასაუბრება არ იქნებოდა, ეს ფაქტია, იმიტომ რომ ამას გარკვეული გამოცდილება სჭირდება, უნარები სჭირდება. აქედან გამომდინარე, ალბათ უფრო მეტი კომპეტენტურობა ჭირდება შემდგომ კომისიის წევრების შერჩევის დროსაც. ირაკლი ჯაფარიძის საჩივარს ბათუმის საქალაქო სასამართლო აგვისტოს ბოლოს განიხილავს. მანამდე კი რესურს ცენტრებში შექმნილ ვაკანტურ თანამდებობებზე კონკურსი მიმდინარეობს. იმ შემთხვევაში, თუ კი სასამართლო ჯაფარიძის სასარგებლოდ გამოიტანს განაჩენს, მისთვის თანამდებობის დათმობა კონკურსით მიღებულ კანდიდატს მოუწევს.